Sagamshi dobis mogesalmebit sportis dapa, sazogadobri mauzqablis pirdapir eterši, me da Luka Chochua ukhlis randomime tsundis kanmalobashi, ratkomonda sportis iakhlebze gesaubrebit, gveqonleba stumari, tumsa manamde gadatsemis anonsi unakhot. Gheorghi Loria sezoni, eronuli kundis mekare stumrat sportis dapashi. Chile Confederaciis tasis finalshia, meore finalistis Molodinshi. Interese Gheorghi Arabidzis mimart, Moscovis Lokomotivi kartvel nakhevamtsols aqvirdeba. Daubrundit eterši dres chveni gadatsemis stumari, rogorc anonsidan gaiket, gakhovt sakartvelos nakrebis mekare Gheorghi Loria, pirlo rikshi zalyan didi madloba rom chventan khar stumrat, gamonakhe dro amisatvis. Visaubrot imatsze, romelis akhla sazogadoobri mauzqeblis meori arkhis eterši memdinareobs, Altakhi, Chikhura Altakhi, upro soret chvenebi imas pinzloben dres da pirlo taimshi nakhet, guadeunebdit folkur samars, rogor sheaphasebdit taimshi da zogadat anonsqulshi shansebs. În primul rând, mă gândesc la salmele, mă gândesc la Marluba Mocovistvis. Nu e chiar asta, nu e asta, e coreba, nu e ce mi-a zis, e chiar Australul Gundi Alari, e asta. Când dau la Havi Barieri, n-am zis la Tan Chanda, mă gândesc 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 la Și eu nu credeam nici măcar dacă sunt tamna și oameni, goliga e tamna, s-a scrisida, da, s-a scrisida, ceas de nucan. În stilul ben, acum eu, purtilul a garga ușo. Maximal luat este stebian, a luat este angari și eu și inarciun. Ce ne-a făcut Gheorghi Șeguzeli, a pierdut pe retel și ușo, a cadrebi, s-a zis că a vorbit mai mult ca lui Meuri Arhidan, în locul scris cu Lucan Ghitat, în reportaj, cu a pierdut pe retel și da, cadrebi s-a zis ureft, colț odna Boguia nebit, cu acea nepciune regizor, urmă să dăm eu otheț ultimul din azi, live regim ea este, în locul scris s-a obrovit, sam Tuharo, Gergerovi, s-a soprovizit gândi, marți, cleba, noli terț. Gheorghi, ce n-a zis nici nerut, ce n-a zis, ești tu cu rebi, trebuie să mergi cu smiva, de eventual cu dar apericam sa cu trebuie gundi, halta, chiar, ar imagina. Rogor, pică, pai, era compone și un am umat, atunci nu era avut problema și eu, cum ar fi, atunci când s-a angari și gaba, ta n-a minim. Nu, alba, tu pro. Ce mi-a zis, tu pro, una veța de tro, racelba, meorit, ai, pirol, am zis, bolos, muher, da, tu arda, meorit, am zis, da, sa-ți ieși rog, auta, nu, strapi gol. Elementarul psihologiul moment, ichneva, gardam, tehi moment, ichneva, da. Tu amas mua xerxeb, ce mi-a zis, mi-a regulat, mi-a colebda, șeileba tauspat mobicu. Da, e scola pe rigam, pirobe bulikne, va ichidan ro, pro strapi, șeteve bi una ca gana horcelun, mi-e se opicru. Va harak, este strapi magram, magas moment e fșe albat, sunt alui martlebs, da, șeizile baro, pro strapa trogam, ok, tot, scola pe rigam. Ca șeteva, ce soli zalen, gamot stili pe obutele, cu osho, give, tatana șuli, da, gela șuli, sa cum am stili pe obutele, biarian, moment e bicei, cum a tramă de nimeni. Tumsa, gama grozie, în momentul în care am sacrificat un șulot, gama grozie, pe șiracas, gama grozie, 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 gama Factori, u proiecte coro, ai sueli mindori, ca omarta, zis golul, ca uita, ne zai, ce e nagui martleps, magam boxi mergoni. Este rotco. Da, nu, au, eha, ceato de bebi, arida, mi-o ore, s-ar turze martla, iset, mengun, ceato u proiecte, ceano, magal pe urtele, bi hoti, ma ta soșida, ceato ucir, ce ne-o. Ce goli și guzele, ha, una hoti, goli, romeli, sam tuharot, gaușo, am de imediat utisin. Chihura spera burtele ma, și au pasat în momentul ăsta, cum unde și unde Google scoate scurile pe zgada, uite, mă gândesc, trebuie să schidem cartul lui Scurbi Tamașov, zaiam sute și ori cartul Gundi, prostora ta, mazic, vi s-au urât auțile, uite, aici goli, romelic, mesame, uzeve, ga, uite, anes, austrieleba, în nahet, ca nu. Eu zic, ui, maze s-au urât, dar ogura austrial, ta pe. Nu am, nas, ar uite, zaguare, ga, uite, ana, azi ga omart, la ise cargat. Scrian și, uite, scrian și gard. Ei, nu au rebeli burtii, nu au rebeli burtii, mai mult, tabalii o dată, ca șezile, șezile, ca da, cine. Ei, nu au rebeli burtii, mai mult, nu au rebeli. Chiar așa s-a ulic nevoda, da, zilele magari ic nevoda, magram. Nu, ica, albat detaliu atunci gavarciot, ic,
ჩაჯდო მოგვინდა ხა ეს ერთი შეხედვით მე მგონი ძნელია. კარგი, ცოტა ხანი შევაშოთ ამ თამაშს და გადავიდეთ სხვა წყვილებზე. კერძოდ ბათუმის დინამო იაგელონია ამ წუთებში მიმდინარეობს და პირველი ტაიმი დასრულებულია. ქუთაისში თამაშობენ 0-0-ია და იმასაც ვიტყვი რომ სამწუხაროდ იაგელონეს მერასაც უყურებდი ქონდა მომენტები, პენალტიც კი ვერ გამოიყენეს მათ. ძალიან კარგად თამაშა ბათუმს და გოლკიპერმა და მოიგერია ეს ბურთი და ანუ სტატისტიკასაც რომ შევხედოთ, პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ პოლონურ გუნდს ჰქონდა უპირატესობა, ცოტა ჩვენებს კარში არა პირველ ტაიმში, შემდეგ სამწუხაროდ კარისკენ კარში დარტყმა შესრულებული. ამ წყულზე რას გვეტყვი? Ну, მე შემიძლია ვთქვა, აი აგელონიაზე შემიძლია ვთქვა ესეთ რამე, რომ ანუ ჩვენ შეკრება ზამთარში ერთად გავედით, გავიარეთ, ანუ და რაღაც თამაშებს უყურე კიდეც. რო ვთქვა, ხა იაგელონიაც ისეთი გუნდი არ თვითონ არ ელოდებოდნენ რაღაც პერიოდ პირველ ადგილზეც იყვნენ და რომ ველაპარაკენ იქ მეკარების ცნელს თვითონაც არ ელოდებოდნენ ანუ გვიმართლებს ძალიანო რო თქვა რაღაც ექსტრა კლასის გუნდი ყავსო მოგატყუებ მაგრამ რაღაც ასპექტებში გვიმართლებსო და შესაბამისად პირველ ადგილზეც მე მგონიო დაუმსახურებლად ვართო და არა მგონი ჩემპიონების გავხდეთო და ეგრეც მოხდა მეორეზე არ გავიდნენ ხო და ისეთი გუნდი არის ახალგაზრდა გუნდი ყავთ მე ფიზიკურად ძლიერი გუნდია არა არანაირად არ არის ფიზიკმა არა. Ну ახლა იმის მერ თუ იმე დაიმატეს იმე ჯანიანი ზამთრის მერი არ ვიცი მაგრამ იმ მომენტში რასაც უყურე რაღაც განსაკუთრებული ჯანის ქონე ფეხბურთელი იქ მე ვერ ნახე რაგბისტი იქ ნახე თანავინ არისო და ну ისეთი გუნდი იყო საშუალო დონის გუნდი იყო. ნოლ პირველი ტაიმი რა. ნოლ ნოლ თან ახლა მეკარემ თუ პენალტი აიღო ну ალბათ არ ვიცი ხა. რა თქმა უნდა მაგარი არის მე თვითონ იმის მაგრამ თვითონ ნიშანია რომ ცოტა ეთქმა გვაწვევია. ცოტა გვაწვევიან კი და კიდევ ერთი წვილი გიორგი ეს არის ქუთაისის ტორპედო ტრენჩინი უბრალოდ რა ტრენჩინი აი 103-ია დავიწყოთ ან საუბარი მესამე გოლი გაუშვა ქუთაისმა ზუსტად 2-11-ში უნდა მეთქვა აგებს ქუთაისი თქო მაგრამ 3-1 გახდა აი ახლა 75-მდე წუთზე თავიდან იგებდა ქუთაისი გურულის გოლი და შემდეგ უკვე ეს 3 გოლი გაუშვა. ხო ნუ ახლა რაღაც რაღაც უნდა ჩავერთეთ ხო? Я спикро брачик майнц карту укунус ай боло периодში რო შარშა ეს ცეთმა გუნდა ვერ გადალახა პირველი ეტაპი. Ну вот ай газе ვერც ევროპის ლიგაზე და ეს მაგაზე მე პასუხს ვერ გაგცემთ ნამდვილად. უბრალოდ შენი მოსაზრება რო გამოთქვა რა არის საჭირო ამისთვის რომ დაუშვათ თუნდაც ერთი ეტაპი ან ორი ეტაპი რომელიმე გუნდმა გადალახოს. Ну ახლა მე რო თქვა რაღაცა ახალი განსხვავებული მე მგონი რაღაცას ტყუილი გამომივა და ჩემი სიტყვები იგივე იქნება რაც ყველამ იცის მე მგონი რა სჭირდება ზოგადად საერთოდ ქართულ ფეხბურთს და რასენის ჭირს და ნუ იგივე ხა ქუთაიზე ვიტყვი რომ ძალიან საწყენია იმიტომ კარგად დაიწყეს ერთი ნუს იგებდნენ და რაღაცა იმედი იყო უფრო მეტი რომ თან გასვლაზე გოლსო გაიტან დასაწყისში ამაზეც ვაუბრობდი ჩვენ გადაცემამდე რომ თუნდაც შესაძაც 2-1-ია ანგარიში და სტუმრად ერთმხოლოდ ერთი ბურთი წააგე რა თქმა უნდა სახარბიელო შედეგი ეს არ არის თუმცა მე რო უკვე თამაში შეიძლება მეტოქე და როგორ არა ხო იგივე 2-1 რო დასრულებულიყო ძალიან ხო ვისაუბრეთ არა სახში 1-0-ს მოგები შემთხვევაში მე ხა უკვე 2-0-ი გვინდა ესეთი ანგარიში მიდი სამწუხაროდ ნუ არა ჯერ ხა ჯერ დრო არის იქნება არაფერი არ გამორიცხული იგივე ნებისმიერ გუნდ ვინც თამაშობს ხა ყოველას ხო ჯერ დრო დარჩენილი და იმედი დავიტოვოთ რომ გავიტანთ გოლებს და სასურველ შედეგამდე მივაღწევთ. აუცილებლად ამის იმედი გვექნება და სანამ ჩვენთან იქნება სტუმრად სტუდიაში და იქამდეც ბაღალაცემის ბოლომდე აუცილებლად სანამ მოვასწრებთ ვიტყვი ჩვენ ანგარიშებს თუ როგორ დამთავრდება მატჩები. გიორგი შენ პირად შენ კარიერაზე მინდა კითხო, ვიცით რომ ხელი კლავ გაწუხებს და აგერ დაფიქსირებულიც გაქვს. ჩები ხო როგორც ვიცი კიდევ ერთი სეზონი როგორც ხო ნუ სამარის კრიბა საბეტოში. და შეწუხებით მორჩა უკვე აღარ მაწუხებს მადლობა ღმერთს უკვე მოვიშორე ეს ტრავმა ანუ ეხა მიდის რეაბილიტაციის პროცესი მიდის და შეწუხება აქ უკვე გამოირიცხა რაც ახამდე მჭირდა უკვე მოვიშორე ერთხელ და სამუდამოდ ხო და ნუ ხო ხელშეკრულებით ერთი წელი კიდე მაკავშირებს კლუბთან და სამწუხაროდ ეს ტრავმიანი ფეხბურთელის წაყვანა ეთქვა ცოტა რთულია ბევრი იკავებს თავს თუმცა ძალიან ინტერესის სფეროში ხარ ხო? ინტერესის სფეროშიც ვარ და კაი შემოთავაზებებიც იყო, მაგრამ ნუ აი ტრავმა მაინც თავისა შვება. Ну, რა თქმა უნდა, ტრანსფერზე იფიქრებდი თან წარუმატებელი სეზონის შემდეგ კლუბის, რა თქმა უნდა, მეიდან დაქვეითდნენ ისინი, აღარავიანი. ხო, ნუ ახლა ჩვენი გუნდი გავარდა უმაღლესი ლიგიდან და ახლა ქვედა ლიგაში თამაში მეკი არა, მე მგონი არავის არსურს აბსოლუტურად, არც ეს ფეხბურთელის სურვილი არ არის, რომ ქვედა ლიგაში თამაშოს, ყველაზე უმაღლესში უნდა თამაში და უკეთესის მიღწევისთვის ვცდილობ რომ მაქსიმუმ გააკეთოს. მე ეს ანალოგიურად, მაგრამ
ai nu rigi pir, azi gana pirul pe acest trauma se ma trauma mi gîm ro. Eroare este trauma un cu ei o da ușa tu proreadul iubare. Rogor ara eha. Nu mezam beuri mișnu se Europa și cei peurtan mi mușau ia da acțiunea am dinel mișnu benki deț. Beuri mi cade mișnu lebi. Ai gunde bizda nu sau barit scola pe dico magram nu. Rasul izau trauma mai stau. Ai argiș, rodi din gaactele, produs mocțem să așoale, bas reabilitații procese. Și nu e activ, urat argiș și dai. Nu e ramă, domnule, cu rășii, cu tău, cu rășii, cu argiși, stați ca mes. Și se verga și șofta, că ne-a cazat o să ne gândim să o argi, cu tău, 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 Momavala, Soplius campion, Europa campionatze, Soplius campionatze, nu ar fi miliard, arbitru, nu ar fi miliard, arbitru, muahlo, match se, nu mi-a spus, ce în Irlanda este angajat, debat, pilișe, ori septembers. Maximum era Iraq, ne bașe, ne-a zis, dar ce în Irlanda, vei stui, stau, ușvet, rom, mai sclau, ideu, mă sam za debele, tebe, șem de ciclist, pisa, va fi. Ici, da, mi-e să uit, când ce în Irlanda, vei hara, riset, ne-a crebut, în asta, se dau, i s-a hotro, ai ueciuli, mi-ci, da, am ciclu și un aga, uite, ueciuli, am atilze. Ce ai nacrăbi, am nevoie, arcerti nacrăbi să trebuie pe urci, se garantează bolii, nu melime poziții să aibă. Și să vă amisat, ce ai niamuța na isunda i costro. Zogadat, pe urci vii tamașot, ro, rasat cu ea, ai pe urci tamași, da, lamaze pe urci tamași. Ce mi-a zis, este tiar, rasu pro, arg, da, lamaz pe urci tamași. Mi tu pro, arg, i kneva, zogadat, sa cartul gușimat că eu sunt în mod monat rebuli, am ca ai pe burzda, ceachet ili pe burti de la la țări, avar în atunci, cu oare să sau bariu, ai argat uita maședat, au aghit, ai gheț aghit, cum da truc, argat uita maședat, han movigut. Hoda, ce ne-am țin, zice, sunt aici, sunt argat uita maședat, la mazat, da, ce să mă zice, de ghiț, ca o aghit, da, movigut. Irlandia, țara, e haravața, mai mena crebi arada, Arșeile, baro, magatana, ciao, ștetan, ciao, ochetot, am uitat, uite, sa știam așa. Am zis, uite, balansul, uite, Irlandia, asta, ar certi, mă gebar, uite, am așa, dar sunt suhar, tlianat, gulis, mă gebar. Arăta, bă, mă, ce s-o gauc, sunt uite, zalian, zalian, ar gagui, mă, tlian, în gulis, tro, sa ce ai zleba, da, im tam așa. Da, uite, aș cara doar jobet, uns, virul taim și. Ki, n-am zis, uite, ca i ca s-o ajobet, da, mi-e zalian, hrmator, dar tu ne vrei, o să aștru, ce am vrut, fapt, filișul, uite, nu mă tam așa, ca zalian, doar jobet. Tan mi-a trebuit să o anunț imediat, am anunțat opțiunea cineva, a luat jumătate la ticineva, a luat pe burtele de, hara, a gămurit scolero, mă ugot când eu, da, tot mă deci n-au sigau te hot, da, Irlanda, tan Irlanda, tu dau zahet, magaz, n-au stau, da, nu, n-au sigau te hot, magaz. Nu, fapt, iar o să fac foarte des, statistica, am. Statistica, nu, statistica, ganu, pe pelena celia, pe burtis, magram, e gara, este ganu, pe robe, bel, magaz, iar nu, ceau, ciclu, ce nu, orat, mă, n-au sigau. Nu, gau ideta, pe burtis, uitam așa, dar are marto brzola, pe burtis, mi-e se uit odi. Brzola, are boxi, deci da, da, gau ideta, pe burtis, uitam așa, lamaz, pe burtis, mă ugot. Talent din Madlova Minda, gata, ghihado, Gheorghe, Cventan, gata, se moște, omostom robistuista, iroi, și mali gamul, jam, trebuie să le văd, ați trăul, dați rulul pe asta, și îndec, și în sapara specială, bă, și de sacmești, da, bă, să-i sure. Din Madlova Stum robistuista, din Munda, mi s-au vrut, confederații ăștia zeți, da, uite, cu și șermic, au dat hamași, da, da, ghitu, mă pasă, cu at, am tamaș, da, Chile, Portugalia, Chile, cu ce am o calib, da, gunda, tromeliț, grandep, s-a dat scenep, schirat, i ghive Copa America, ze, orger moigo, penalt, evi seria și argentinist, din Ardec, da, ahla, cu Cristiano Ronaldo, Portugaliaț, Camuagdo, Confederației Stasida. Absolut, la Tanabari Tamași, Portugalia, Chile, când s-a cutrebit pirueli taimi, ce va Chile, lebi dominie, deși de Portugalia, dai vreun la upirea TSO, mă gram, absolut, logicul e coșe de grad, stam sau da, zic, tai drum, olitul la damate, droși, uke Chile, lebi, zalian, li se trăia lui momente și ecmat, bolo, ori zedi, zedi, cerzeli, și ai nahalene, ha moment, ce oni, ma ulebelebi. Ai zis, dacă tu ideal ești dat, mazeli, da, șemdegi, irlandezi, amatem, da, ca să nu gau mar, faci carat. Portugalist, dacă scoai la perimit, ca să apere burtul la tare, am de să vă luat, pe ac Chile, Levanda, Chile, ta mic, arem Claudio Bravo, sami penalti mo Nigeria, se vede, dat, cum unda, cu ea, ca Chile, pe Chile, final și ca să Portugalii, Levma, zalem suda, da, pe penalti, mă gram, arți Claudio Bravo, zau, ca lucru, dat, cum unda, scinu ale seiuebi, nu get cu tine, asta sunt dreski, de verti finalisti, gundi gama ulindeba, me Germania, Mexica, da, upiri spirdeba, Sochi, ga imar teba, și acolo, dar acum, da, mačac, sa zuga de obrum, au scăpat lipi, da, pe retre 6 ava, zeb, și este telema, colega, sunt da, ori sa atent, da, itzbeba, da, na hot, an Chile, Germania, an Chile, Mexica. Și elema s-a arătat, sam hrăt, americul, na hivar sperosa, se utcat finalisti, vihilot. Zalia, s-a interesat,
მატჩი იქნება მექსიკას და გერმანიას შორისაც. მიუხედავად იმისა, რომ გერმანია მნიშვნელოვნად შესუსტებული შემადგენლობით არის ჩასული, მაინც ფავორიტად მოიაზრება ამ წყვილში. არა და მექსიკა ჩეკრული გუნდია, 6 ფეხბურთელს აქვს, 6 გოლი აქვს უგატანილი და 6 მაქვს სხვადასხვა ფეხბურთელმა გაიტანა, რაც იმას ნიშნავს, რომ გუნდურად ძლიერია და ასე ვთქვათ, ინდივიდუალურად მოთამაშეების ნიჭზე და თამაშზე არ არიან დამოკიდებულები. საინტერესო მატჩი იქნება მართლაც. მოუწოდებ მაყურებელს, რომ თვალყური მიადევნონ ამ შეხვედრას საზოგადოებრივს. Gadavinasulot sva temaze, romelic uke Arabizes ukavshirdeba sakartvelos eronuli nakrebis fegbutels, rogorc mog anonshits nakhet albat. Moskovis Lokomotivi interesdeba am martvatsom zalyan nichieri fegbutelit, romelic Donetski Shakhtaris sakutreba am etapze, magram ai sakartvelos nakrebis shemadgelobashi uke tavis gamocheni Sentkitsa Nevistan ik zalyan kargi matchi atara, dubli sheasrula, shemdeg Moldovastanats აქტიური იყო და აქედან გამომდინარე გიორგიტი დაინტერესდა ძალიან ძლიერი გუნდი, მოდით პირდაპირ ვთქვათ, მოსკოვის ლოკომოტივი რუსეთის პრემიერ ლიგაში ერთი დომინანტი გუნდი არის რამოდენიმე გუნდთან ერთად და რა ვიცი. Მე მგონი კარგი ტრანსფერი იქნება თუ გამოვიდა ლუკა. ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელია, ნუ ახლა ჩვენ კადრებს უყურებთ, თუნდაც ეს საჯარიმო დარტყმაც ადასტურებს ახლა ჩემს სიტყვებს და ნუ ძალიან ახალგაზრდაა, ამ მოკლე სამარანაკრებო კარიერაში უკვე სამი ბურთის გატანა მოახერხა და რა თქმა უნდა მიიქცია კიდე უფრო უცხოელი სკაუტების ყურადღება, უცხოური კლუბების ყურადღება. არ არის მოსკოვის ლოკომოტივი ცუდი ვარიანტი, ნამდვილად რუსეთის პრემიერ ლიგა, რაც არ უნდა თქვა, ძალიან ძლიერი ტურნირია და ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება არაბიძისთვის იქ გადასვლა. Sara, სხვა თემებზე გადავალთ, ფეხბურთზე დაურჩეთ და გეტყვით, რომ სამწუხაროდ ქუთაისის ტორპედომ კიდევ ერთი გოლი გაუშვა ტრენჩინთან 4-1 და ეს უკვე ისეთი ცოტა გამანადგურებელ ანგარიშს გავს, ჩვენ და სამწუხაროდ კიდევ ერთხელ გავმეორებ. Უკვე წესი ძალიან გაუჭირდება, თუ ესე დამთავრდა ეს მატჩი განმეორებით შეხვედრაში ქუთაისის ტორპედოს, ახლა 3-0 სამოხაჩვა რთულია, ნახოთ 5 წუთი კიდევ არის დარჩენილი. Ну სამწუხაროა, ნამდვილად ცოტა სასიამოვნო ინფორმაციაზეც გადავიდეთ, თბილისში აშენდება ჭიდაობის სასახლე, რაც ძალიან სასიამოვნოა, ვინაიდან ქართველ მოჭიდავეებს არა აქვთ იმის საშუალება, არ აქვთ ასე ვთქვათ გამოყოფილი დარბაზი, სანამ უშუალოდ ჭიდაობის დარბაზის აშენება შედგება და სანამ აშენებენ, ასე რომ ვთქვათ, მანამდე მათ შესთავაზეს, რომ ანვარჯიშის დარბაზში დიღომში ივარჯიშონ გამოუყოფენ იქ ერთ სრულ დარბაზს ინფრასტრუქტურით, საშხაპეებით და ესეც კარგია, რომ ქართულ მოჭიდავეებს საშუალება ექნებათ, რომ სათანადო პირობებში მოემზადონ საერთაშორისო ტურნირებისთვის. Შემდეგი თემა, რომელიც კალათბურთს უკავშირდება, 55 წელი გავიდა იმ დიდი გამარჯვებიდან, რომელიც დინამო თბილისმა, საკალათბურთო კლუბმა დინამო თბილისმა მოიპოვა ჩემპიონთა თასი 1962 წლის 29 ივნისს ჟენევაში. ჩვენებმა მადრიდის რეალი დაამარცხეს და ამარცხეს ანგარიშს 92-95. აი ძალიან ისეთი ხმამაღალი გამარჯვება იყო, ასე თქო და ფასდაუდებელი. თან მანამდე ჩვენება მოგეხსენებათ, მოუგეს თურქეთის ჩემპიონი დარუშა ფაკა დაამარცხეს, მანამდე რუმინული გუნდი მოსკოვის ცსკას ნახევარფინალში და ფინალში უკვე როგორც გითხარით 90-93 პროსტორად მოუგეს მადრიდის რეალს, თან იმ რეალს, რომელსაც მაშინ NBA-ის ორი მოთამაშე ყავდა დაამატებული. ამასთან დაკავშირებით დღეს წიგნის პრეზენტაცია შედგა ლაშა გოდუაძე, ჩვენი კოლეგა, რომელიც ამ წიგნის ავტორი გახლავს და საკმაოდ აი ამ დიდი გამარჯვების 55 წლის იუბილეს ეძღვნება. Вот карги цигния да, моклет. А им ძველ კალათბურთელებს ყველას გულოსავთ აი 55 წლის იუბილეს უდიდესი გამარჯვებიდან. Ანუ ნამდვილად გასახარია, რა თქმა უნდა, ახალი მიღწევები კიდე უფრო გასახარია, თუმცა როდესაც ვიხსენებთ ეს არ უნდა დავივიწყოთ ჩვენი სპორტული მიღწევები და როდესაც დამარცხებული ყავთ მადრიდის რეალი, დღესაც გრანდია და მაშინაც გრანდი იყო. ყოველთვის გრანდი იყო. ისტორიაც გვეუბნება ჩვენ თუ სად შეგვიძლია და როგორ შეგვიძლია რომ ვითამაშოთ ნებისმიერ გუნდურ სპორტულ სახეობაში. Da, კიდევ ერთხელ კალათბურთის შესახებ, ჩვენი ვეტერანი კალათბურთელები 50-55 წლის ასაკის ASE არის. Გაემგზავრებიან და გაემგზავრენ პრინციპში უკვე მსოფლიოს ჩემპიონატზე, რომელიც იტალიაში გამართება ვეტერანებს შორის. ამასთან დაკავშირებით გუშინ ჩვენმა ვეტერანმა კალათბურთელებმა ივარჯიშეს თბილისის ოლიმპიურ სასახლეში. უკვე ბოლო წლებია ტრადიციულად გამოდიან ჩვენები სხვადასხვა ტურნირზე, შარშან იყვნენ სერბეთში და იქ მესამე ადგილი დაიკავეს, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელი, რა თქმა უნდა. ნოდარ კორქია იქნება მწვრთნელი, ითამაშებენ, ნუ რა ვიცი, გიაბერუ შვილი, გულივერ ახალგაზრდა, პატაგურას პაული, დავით გიორგობიანი, ზაზა ცაგარეიშვილი, ალექსანდრე ფერიაშვილი და სხვაები. მოკლედ წარმატებები უსურვოთ ჩვენს ვეტერან კალათბურთელებს და დარწმუნებული ვარ, ყველაფერს გააკეთებენ, რომ ყველა მინიმუმ იგივე შედეგი მაინც გაიმეორონ რაჭაში. Და გადაცემის დასრულებამდე ძალიან ცოტა დრო გარჩება, ბევრის ვერაფრის მოხსენებას თქვენთვის ვეღარ მოვასწრებ, თუმცა მოკლედ გეტყვით, რომ დანა ვაითმა UFC-ს პრეზიდენტმა გამოაცხადა, რომ კონორ მაგრეგორი მეივეზერთან ჩხუბის შემდეგ ნურმაგომედოვთან იჩხუბებს თან რუსეთში, სავარაუდოდ მოსკოვში. ამასაც დარწმუნებული ვარ, საბრძოლო სახეობების მოყვარულები მიადევნებენ თვალყურს ძალიან დიდი ინტერესით. დღეისათვის ეს იყო გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ყველამდე.